ქოცებო, გუშინ კი გითხარით, რომ ცუდადაა მეთქი საქმე, მაგრამ ეს უარესად არის. ვენესუელას ხელისუფლებამ გამოათავისუფლა 800 პოლიტპატიმარი და პლუს იქაური ეროვნული გვარდიის, ანუ ტიტუშკების გენერალი ტაბარესი ჩააყუდა ციხეში. რა თქმა უნდა, პოლიტპატიმრების წამებისათვის. აგერ ირანი არის და ბრიტანული დაზვერის ინფორმაციით რუსული სამხედრო სატვირთო ილ-76-ები გამალებით ეზიდებიან იქიდან ოქროს ზოდებს, აიათოლა გასაქცევად ემზადება. და ეს თვითმფრინავები, რა თქმა უნდა, საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენებით დაფრინავენ და ეს ყველაფერი იციან უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ასე რომ სანამ დრო არის, გამოუშვით პოლიტპატიმრები და დაიწყეთ ფიქრი ვადამდელი თავისუფალი არჩევნების ჩატარებაზე, რომ მშვიდობიანად დათმოთ მიტაცებული ხელისუფლება. დროზე ქენით. თვითონ გააკეთეთ ეს, სანამ გაიძულებენ. გარედანაც და შიგნიდანაც. და რაც მთავარია, ხალხი. ხალხი ბრიტანეთის პარლამენტში კი დღეს უკვე კიდევ ხელახლა ლაპარაკდნენ ბიძინა ივანიშვილისთვის ფინანსური სანქციების დამძიმების შესახებ. ბატონო ბიძინი, დროზე. დრო აღარ ითმენს უკვე. პუტინი ვეღარ გიშველის. მადუროსაც ესე ეგონა და ასადსაც. და შეიძლება აგერ ირანელ აიათოლასაც ასე გონია, მაგრამ პუტინს თავისი გაჭირვებია.